მოგესალმებით, დღეს 3 მაისი, ახალ ამბებს 12 საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. Დღეს წითელი პარასკევია, მართლმადიდებლები იესო ქრისტეს ჯვარცმას ჯვრიდან გარდამოხსნას და დასაფლავებას იხსენებენ. Წითელი პარასკევი დიდი მარხვის ყველაზე მძიმე დღეა. ამ დღეს ტაძრებში წირვა არ აღესრულება, იკითხება უფლისმნების შესახებ სახარება. მსახურების დაწყებამდე კი ტაძრის შუაგულში მზადდება ამაღლებული ყვავილებით მორთული სადგამი, საკურთხეველში კი წმინდა ტრაპეზზე გარდამოხსნას დააბრძანებენ. Სამების საკათედრო ტაძარში იმყოფება თამარ ხურცია, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. თამარ, როდის დაიწყება მსახურება და დაესწრება თუ არა მას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი? დიახნინო, მსახურება 2 საათზე დაიწყება, მანამდე კი გეტყვით, რომ მართლმადიდებლური სამყარო დღეს წითელ პარასკევს აღნიშნავს. ამ დღეს ქრისტე ჯვარსაცვეს. დღეს წადრებში წირვა არ აღესრულება, რადგან ქრისტემ საკუთარი თავი ადამიანთა ცოდვების გამოსახსნელად მსხვერპლად შეწირა. შერიგება ხდება უბრალოდ. პირველ რიგში კაცობრიობა კლავს უფალს, ანუ ჯვარსაცვებს მას და მისი ზნეების შედეგად ვხებულობთ შერიგებას უფალთან. ამე თუ ჯვარცმული ქრისტე ამბობს, მიუტევ მამო, რამე თუ არა იცი არასა იქნება. წითელი პარასკევი ყველაზე მძიმე მარხვის დღეა მთელი წლის განმავლობაში. ამ დღეს მორწმუნეები კვერცხებს წითლად ღებავენ და პასკას აწყობენ. პასკა ის გოლგოთას თასთან ასოცირდება, ხოლო რაც შეეხება კვერცხებს, ის წითელი კვერცხები მარიამ მაგდალენელის სახელთანაა დაკავშირებული. როდესაც მან რომის იმპერატორს კვერცხი გაუწოდა და ახარა, რომ ქრისტე აღსდგაო, გაკურვებულმა იმპერატორმა თქვა, როგორ შეიძლება მკვდარი ამდგარიყო, აღსდგარიყო, ხოლო ეს ისევე დაუჯერებელია, როგორც ახლა ეს კვერცხი გაწითლდესო. არ ქონდა იმპერატორს ეს სიტყვები დასრულებული, როდესაც კვერცხები წითლად შეიღება. მას შემდეგ სრულიად კათოლიკ მართლმადიდებლური სამყარო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს წითელი კვერცხებით ეგებება. დღევანდელ დღეს უნდა ეცადოს ყველა მართლმადიდებელი ადამიანი, ყველა ქრისტიანი, რომ რაც შეიძლება თავშეკავებული იყოს აი ამ დღეს. მნიშვნელობა არ აქვს, იგი მარხულობდა, მარხვას ინახავდა, არ ინახავდა, უფლის პატივის ცემით დღევანდელი დღე უნდა იყოს განსაკუთრებული მისთვის და განსაკუთრებული უნდა განიცდეს თავის ცოდვებს. მე მინდა მთელ საქართველოს მიულოცო, ეს იქნება ქართველი, არა ქართველი, საზოგადოებრივ ყოფილ მთელი ჩვენი დიასპორა, მთელ საქართველოს და პირველ რიგში უწმინდესი კარგად გიყოფოს და უწმინდესი ლოცვაკურთხევით ღმერთი შეგვეწიოს. 2 საათზე საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში დაიწყება ქრისტეს ჯვარცმის გარდამოხსნისა და დასაფლავების რიტუალი, ხოლო 3 დღეში სრულიად საქართველო და მართლმადიდებლური სამყარო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს იზეიმებს. სამების საკათედრო ტაძრიდან თამარ ხურცია საუბრობდა. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან ერთად მართლმადიდებლური სამყარო მაცხოვრის საფლავზე წმინდა ცეცხლის გარდამოსვლას ელოდება. ქართველი მომლოცველები მძიმე კვირას წმინდა მიწაზე ატარებენ და იმ ადგილებს მოილოცავენ, სადაც იესო ქრისტე ცხოვრობდა, ქადაგებდა და მოღვაწეობდა. პილიგრიმებს მეცხრე არხის გადამღები ჯგუფით შეუერთდა. ისრაელში გაემგზავრა ჩვენი ჟურნალისტი თიკა წერეთელი და ოპერატორი თენგო გიორბელიძე, რომლებიც იერუსალიმში რამდენიმე დღის განმავლობაში დარჩებიან და ჩვენს მაყურებელ საშუალება ექნება ნახოს წმინდა ცეცხლის გარდამოსვლა მოსვლის კადრები. ასევე როგორ ხვდებიან მსოფლიოდან, მათ შორის საქართველოდან ჩასული მომლოცველები აღდგომას წმინდა მიწაზე. ადგილა სადაც გადმოცემით, სწორედ აქ მოხდა იესო ქრისტეს ნათლობა იოანე ნათლისმცემლის მიერ. ჩვენ ვიცით, რომ თეთრი მტრედი და საერთოდ მტრედი არის სიმბოლო სული წმინდისა და ისეინაბა უფალმა, რომ ოფრი და თეთრი მტრედი და ჩვენთან ერთად არის თითქმის 100-ზე მეტი. საოცარი განცდა იყო უდიდესი წმინდანის, ქართველებისთვის გამორჩეული წმინდანის. მე ვფიქრობ, რაღაც აი ჩვენი გენის და ჯიშის წმინდანის საფლავზე და პირველად ემთხვიო ამას, ნახო ის მირონი, რომელიც გადმოდის. ეს აოცრებაა. ჩვენმა მომლოცველმა ჯგუფმა მოილოცა წმინდა ტაძარი, რომელიც აგებული არის იმ ადგილას, სადაც თითქმის 2000 წლის წინ კანას გალილეაში პირველი სასწაული განკაცებულმა ქრისტე მაცხოვარმა, განკაცებულმა ღმერთმა მოახდინა სასწაული.
გამოშვებას დღის სხვა მოვლენებით განვაგრძობთ. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მაღალჩინოსნებს დღეს ბრალს წაუყენებენ. ეგრეთ წოდებული მოდული შენობაში ბრალის წაყენების პროცედურა ერთი საათის წინ დაიწყო და ამ წუთებშიც გრძელდება. დაკავებულებთან იმყოფებიან მათი ადვოკატებიც. სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლები სახელმწიფო თანხის უკანონოდ მითვისების, ექსპერტიზის დასკვნის გაყალბების და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე არიან დაკავებულნი. ისინი დანაშაულს არ აღიარებენ და ჩვენების მიცემას არ აპირებენ. ადვოკატები ამბობენ, რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფი პირები დუმილის უფლებას გამოიყენებენ. ბელა ზაქაიძე ჩაგვართვება დეტალებით პირდაპირ ეთერში. ბელა, რატომ არ აპირებენ დაკავებულები გამოძიებასთან თანამშრომლობას? ჯერჯერობით უცნობია დაკავებულები მისცემენ თუ არა ჩვენებას გამოძიებას და ითანამშრომლებენ თუ არა გამოძიებასთან. როგორც ეგრეთ წოდებული მოდული შენობაში შესვლამდე მათმა ადვოკატებმა განაცხადეს, არ გაცნობიან გამოძიების არცერთ მტკიცებულებას. დაცვის პოზიციებიდან და დაცვის ინტერესებიდან გამომდინარე, აუცილებელია, რომ გაეცნონ ამ მტკიცებულებებს და სწორედ მტკიცებულებების გაცნობის შემდეგ ისინი მისცემენ გამოძიებას ჩვენებას. ჯერჯერობით, როგორც უკვე აღნიშნეთ, არცერთი ბრალდება არ აპირებს გამოძიებისთვის ჩვენების მიცემას. ამ წუთებში კი ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში ბრალის წაყენების პროცესი მიმდინარეობს. არავინ არ აღიარებს დანაშაულს, ყველა დანაშაულ უგზნობს თავს და ველოდებით ბრალის წარდგენას, თუ ბრალს წარუდგენენ და შესაბამისად მასალებს და შემდეგ ვისაუბრებ დეტალურად ამ მანის ფაქტობრივი გარემოებები, რაც რაღაც მოხდა იქ, რა თქმა უნდა, აღწერა ბუნებრივია. თუმცა ის სართულის უდანაშაული აქ რაიმე ჩადელი მას თავისი ქმედებით. აქედან გამომდინარე არ ცნობს თავს დამნაშავედ, თუმცა ბრალი ჯერ არ წარსდგენია, დღეს წარედგინება ბრალი. რა ექსპერტზე შეიძლება იყოს იძულება, როდესაც მან საექსპერტო დაწესებულებაში მიიტანა ოფიციალური წინადადება კომისიური ექსპერტიზის ჩატარების წარმოების თაობაზე, სადაც წია ოფიციალურად შეთავაზა სოფლიოს ნებისმიერი წამყვანი სერტიფიცირებული საექსპერტო დაწესებულების ექსპერტების მოწვევა საქართველოში. და ეს ქაიხოს ოშულის ინიციატივა კი არ იყო, ეს იყო ზეტორის, ჩეხური კომპანიის სექტორის ინიციატივა, რომელმაც დავალება მისცა ამის თაობაზე მის წარმომადგენელს ამიერკავკასიაში. ადვოკატების განცხადებით გამოძიება დაკავებულებს ედავება, თუ რატომ მოხდა სოფლის მეურნეობის ტექნიკის შესყიდვა ჩეხური კომპანია ზეტორისაგან ძვირად, მაშინ როდესაც უკეთესი ხარისხის სასოფლო სამეურნეო ტექნიკის შესყიდვა შესაძლებელი იყო სხვა კომპანიისგან, ნიუ ჰოლანდისაგან. ბრალის წაყენებიდან 24 საათის განმავლობაში სასამართლოს მიმართავს გამოძიება დაკავებულების მიმართ აღკვეთი ღონისძიების შეფარდებასთან დაკავშირებით. თუმცა, როგორც ადვოკატები ამბობენ, არ არის გამორიცხული დაკავებულების პროცესი დღესვე ჩაინიშნოს საქალაქო სასამართლოში. დიდი მადლობა, ეს იყო ბელა ზაქაიძე. მე შეგახსენებთ, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს მაღალჩინოსნებს დღეს ბრალს წაუყენებენ. საქალაქო სასამართლოში კი ამ წუთებში ორგანიზაცია ლაბორატორია 1918-ის წევრების სასამართლო პროცესი იწყება. სასამართლო 4 სტუდენტის მიმართ ადმინისტრაციული სასჯელი შეფარდებაზე იმსჯელებს. რუსთაველის გამზირზე 1 მაის მომხდარი ინციდენტის შედეგად პოლიციამ 10 სტუდენტი დააკავა, თუმცა ისინი ხელწერილი საფუძველზე რამდენიმე საათში გაათავისუფლეს. თამთა ჯანაძე იმყოფება საქალაქო სასამართლოსთან. თამთა, მოვიდნენ თუ არა სასამართლო თავში განსაზჯელები? ნინო, საქალაქო სასამართლოში საქმე ამდრომდე არ შესულა. ჩვენ ამ წუთებში ველოდებით საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურის ნონა ქურდევანიძისა და მისი დაცვის ქვეშ მყოფ 4 სტუდენტს. როგორც ადვოკატმა მეცხრეხთან საუბარში განაცხადა, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას დახმარების თხოვნით მიმართა 4 ადამიანმა, ესენი არიან სწორედ ლაბორატორია 1918-ის წევრები და შესაბამისად აღნიშნული ორგანიზაცია დაიცავს საქალაქო სასამართლოში ამ ადამიანების უფლებებს. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ნონა ქურდევანიძის კომენტარი. ამ დროისთვის არ გვაქვს ზუსტად მონაცემები, რა მუხლებით არიან თითოეული მათგანი დაკავებული. ზოგადად ვიცით, რომ სავარაუდოდ ეს შეიძლება იყოს 76 მუხლი და 73 მუხლი, რაც გულისხმობს 8 მუხლი გნობაზე ერთი და მეორე გულისხმობს პოლიციის მოთხოვნისადმი ბორის დაუმორჩილებლობას. თუმცა უშუალოდ რა წერია ამ სამართალდამღოების ოქმებში, რაში გამოიხატებოდა დაუმორჩილებლობა, ამაზე ინფორმაცია ამ ეტაპისთვის არ მაქვს. პროცესი იქნება დღეს და სასამართლო გადაწყვეტს რამდენად სწორად მოხდა მათი დაკავება და უნდა შეეფარდოთ თუ არა სახდელი ჯარიმა ამ შემთხვევაში. ადვოკატის განცხადებით სასამართლო ადმინისტრაციული სამართალდამღოების ფაქტზე იმსჯელებს, თუმცა აქორცელდება იმასაც გეტყვით, რომ აქორცელდება დაუსაბუთებელი, დაუდასტურებელი, დაუზუსტებელი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ პროცესი შესაძლოა გადაიდოს.
Didi madloba sakalako sasamartlodan Tamta Janadze saubrobda. Sakartvelos kidev ori mokalake daakaves konfliktis zonashi egret tsodebul sazgvarze. Saçxari sakrebulos tamjdomaris Inga Zabakhidzis informatsiis shemtkhova gushin sagamos moxta. Dakavebulebi sopel khvanidan arian. Adgilobrivi politsia da Evrokavshiris tsarmomadgenebi vitarebashi garqvebas tsdiloben. Molaparakebebshi ukve chartulia shinagan sakmeta saministro. Tsinasari informatsii dakavebulebs samdgheshi gaatavisupleben. Shubitidze da Rikadze Junjuli sakrefad imqopeboden, rotsa mati aqvana administratsiuli საზღვრის გადაკვეთის ბრალდებით მოხდა. დაკავებულების ნაურის რაიონში ყავთ გადაყვანილები. ჯერ კიდევ უცნობია დანარჩენი 6 დაკავებულის მდგომარეობა. სამართალდამცველები მოლაპარაკებებს მთელი ღამის განმავლობაში აწარმოებდნენ. გუშინ 11 დაკავებულიდან მხოლოდ 5 გაათავისუფლეს. Михаил Саакашвили ხააგის ტრიბუნალს უნდა გადაეცეს ამ მოთხოვნით ახალგაზრდა პოლიტოლოგთა კლუბი გამოდის პრეზიდენტის გასამართლების მოთხოვნით კლუბის წევრები ვაკის პარკში შეიკრიბებიან და ევრაზიის ინსტიტუტთან ერთად საპროტესტო აქციას გამართავენ. აქცია 1 საათში დაიწყება და მასში 10-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია მიიღებს მონაწილეობას. აქციის მონაწილეები თავიანთ მედია საშუალებებს თავიანთ მიმართვას გააცნობენ და დედაქალაქში 5000-მდე პლაკატს გააკრავენ. ახალგაზრდა პოლიტოლოგთა კლუბის მიერ ორგანიზებული აქცია გამართება, რომელიც ევრაზიის ინსტიტუტის მიერ არის მხარდაჭერილი. აქციის მიზანი არის, რომ საზოგადოებამ, ქართულმა საზოგადოებამ და მთელი არათ საერთაშორისო საზოგადოებამ დაინახოს, რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი თავიდან ბოლომდე იდეურად არაფრით არ განსხვავდებოდა ადოლფ ჰიტლერის ფაშისტური გერმანიის რეჟიმისგან. ის თავიდან ბოლომდე იყო ნაცისტური და შოვინისტური რეჟიმი და მოქმედების ტაქტიკაც ერთი და იგივე ჰქონდა აბსოლუტურად. სამსახურიდან გათავისუფლებას აპროტესტებენ სასტრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის მონიტორინგის სამსახურის ყოფილი თანამშრომლები. ტესტირების შედეგად ცენტრიდან 31 ადამიანი დაითხოვეს. მათი განცხადებით, ცენტრის დირექტორმა შალვა ბრაჭულმა ისინი უკანონოდ გაათავისუფლა. ბრაჭული კი თანამშრომლების შემცირების მიზეზად ცენტრში კადრების სიმრავლეს ასახელებს. მოვედი ამდილით და ვეკითხები, გქონდათ ამის უფლება, რომ ერთ საათში დანიშნოთ, ესა რა ქვია, გამოცდა ტესტირებაში. მე კანონი მაძლევს ამის უფლებას. არაკანონიერად მიმაჩნია ჩემი სამსახურიდან გაშვება, ასევე ჩემი თანამშრომლების, რომლებიც წლების მანძილზე მუშაობდნენ ამ სამსახურში, ემსახურებოდნენ ამ სამსახურს კეთილსინდისიერად და ესე უკანონო ჩატარებული გამოცდები და ტესტირება არაკანონიერად მიგვაჩნია და მოვითხოვთ, რომ დაგვასა კმონ და ჩატარდეს ხელახალი გამოცდები. ჩავთვალეთ ყველამ საჭიროთ, რომ იმ რეალობის გათვალისწინებით, რომ ამჟამად დისპეჩერიზაციას ახორციელებს 112 და 113, ანუ ზარის მიღებას და ბრიგადების მართვას, ამ რეალობიდან გამომდინარე ჩვენ სამსახურს დღეს ამ ფუნქციის განსახორციელებლად, რაც ქვია, რა ნაწილშიც ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას ამ დისპეჩერიზაციაში, სრულად აკმაყოფილებს 16 ადამიანი. ზუსტად ეს იყო მიზანი, რომ გაგვერკვია ის საუკეთესო 16 ადამიანი, რომელიც დღეის შემდეგ გააგრძელებს ამ საშტატო ერთეულზე მუშაობას. თელავის რაიონის სოფელ ნაფარელში ორსართულიანი კორპუსი დაიწვა. ღიაცის ქვეშ არის დარჩენილი შენობაში მცხოვრები 8 ოჯახი. ხანძარი საერთო საცხოვრებელში ერთ-ერთ ბინაში გაჩნდა, საიდანაც ცეცხლი მთლიან შენობაზე გავრცელდა. წინასწარი ინფორმაციით ხანძრის გაჩენის მიზეზი მოძველებული ელექტროგაყვანილობაა. მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. საქმეს თელავის რაიონული პოლიცია იძიებს. დენები ჩავთე, რომ თქვა ტელევიზორი ჩართული მქონდა, არა მქონდა. ჩემთან გავედი სუფუ სამი წუთი არ იყო. ატეხეს ყვირილი ჩქარა პაჟარი თამარ ყვიროდნენ. გამოიჩნდნენ იქიდან და უკეთ წაკიდებული ქონდა წაბურბულებული. ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა. ხანძარი საერთოდ ცუდი არ თქმა უნდა და ბევრი ზარალი განიცადა მაცხოვრებლებმა, როგორც მე ვიცი. ჩემთანაც სამართალდამცავი ორგანოებიც არიან, დღეიდან ვიწყება გამოძიება, რა მოხდა და რის გამო გაჩნდა ეს ხანძარი. მოახსენეთ, მოქალაქემ შეგვატყობინა, რომ ნაფეულში მიმდება ტერიტორიაზე კორპუსი უგებია სახნეო, ჩვენ მაშინვე გამოვიხეთ ჩვენი კუთვნილი მანქანით და მაგის გარდა თელავიდან გამოვიძახეთ ორი დამატებითი მანქანა. სულ სამი მანქანა მუშაობდა, რეაგირებდა, საფათ ჩავაქრეთ. ცხვეპლი არ არის საბედნიეროდ. წინასწარი მონაცემებით, როგორც დგინდება, არის გამოწვევი მიზეზი დენი.
ხანძარი გაჩნდა ლანჩხუთის რაიონში, დამწვარია სოფელ ჩოჩხატში, ტიკარაძეების საცხოვრებელი სახლი. დაზარალებულების განცხადებით, ცეცხლის შენობას იმდენად სწრაფად მოედო, რომ მათ ვერაფრის გადარჩენა ვერ შეძლეს. მათ ღამე მეზობელთან გაათენეს. ლანჩხუთის სახანძრო სამაშველო სამსახურის უფროსი აცხადებს, რომ სახანძრო ბრიგადის მისვლის დროს სახლის მეორე სართული უკვე დამწვარი იყო. ხანძრის გამომწვევ მიზეზებს სამართალდამცველები არკვევენ. Პირველ სართულზე უბრალოდ ცოტა კეთილები გადარჩა, ზევით რაც ჰქონდა. ავეჯი იქნებოდა, ტანსაცმელი იქნებოდა, თუ რაღაც ქროებიც ჰქონდა სახლში, სამკაულები, ეს ყველაფერი დაიცვა. კრედიტით ბავშვისთვის გამოტანი ჰქონდა, სწავლის კი რა უნდა გადამეხადა, იგიც დამეწვა. თუ კი რამე იყო, არაფერს აბსოლუტურად არაფერი არ დაგვრჩა. გამოტანა ვერ მოახერხეთ ვერაფრის, ვერ მოვასარეთ, იმიტომ რომ ძიმე სიტუაცია იყო და არანაირად არ ეწყობოდა, არანაირი იმის გამოტანა დენი თავისთავად ეს თვითონ ეს სახანძრო ეს გაამდაობა კიდევ გადმოდიოდა და დარტყმას აკეთებდა და გაამდაობა ეს პიროვნება. ჩვენი მისვლის მომენტში სახლი მთლიანად დამწვარი იყო, სახურავი ჩამოვარნილი იყო და მეორე სართული სახლის განადგურებული იყო. ის პოლიციის დახმარებით მოგვეცა იმის საშუალება, რომ გვემუშავა და ბოლომდე ხანძარი დაგვეკრო. მეორე სახანძრო ავტომანქანა იქნა კიდე გამოძახებული და ხანძარი ლიკვიდირებულია. ნუ სამწუხაროდ დამწვარია საცხოვრებელი სახლი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან გვიან იყო აღმოჩენა, ხანძრის აღმოჩენა, რამაც თავისთავად გამოიწვია ეს სავალალო შედეგი. დევნილთა სამინისტრომ დევნილ ოჯახებს საოჯახო ინვენტარი და სამუშაო იარაღები გადასცა. თელავში, საგარეჯოში, ბაზალეთსა და წეროვანში მცხოვრებმა მოსახლეობამ სამინისტროსგან 17 დასახელების ის ინვენტარი მიიღო, რაც თავად მოითხოვეს. დევნილთა განსახლების დალტოლულთა სამინისტროში განმარტავენ, რომ აღნიშნული ნივთები იმ საწყობებში ინახებოდა, რომელიც ცოტა ხნის წინ სამინისტრომ აღმოაჩინა და წლების წინ დევნილებს უნდა დარიგებოდათ. დღეს კი ინვენტარი იმ ოჯახებმა მიიღეს, რომლებმაც აღნიშნული თხოვნით სამინისტროს მიმართეს. მოგვიტანეს საყოფა ცხოვრებელ ნივთები წეროვანში დევნილ მოსახლეობას საწყალი ხალხისთვის. მადლობლები ვართ, რა თქმა უნდა, მეც პირადად და ყველა მადლიერები ვართ. მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის. ჩვენ აქ რამოდენიმე წელია ვცხოვრობთ, არავითართან არ ვიყავით კმაყოფილ. ნამდვილად ახლა დღეს აი ნუ რაც გვინდოდა მოგვიტანო, მოგვიტანეს და მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის. ნულთა სამინისტრომ დააკმაყოფილა მათი მოთხოვნა რისი საშუალებაც ჰქონდათ იმ საწყობებიდან, რომელიც ახლახან იყო აღმოჩენილი და რომელიც თვითონ გაგუთილი იყო დევნილებისთვის. საბურთალოს რაიონის გამგებელმა გია ხუროშვილმა სოციალურად დაუცველებს დამდეგი აღდგომა მიულოცა. ხუროშვილი საგარელის ქუჩაზე მდებარე უფასო სასადილოს ესტუმრა და ბენეფიციარებთან ერთად სააღდგომო კვერცხები მორთო. შემდეგ კი სოციალურად დაუცველებს სააღდგომო ნობათი პასკა, წითელი კვერცხები და ტკბილეული გადასცა. საბურთალოს რაიონში სოციალურად დაუცველთათვის 4 სასადილო მოქმედებს და 1300-მდე ადამიანს ემსახურება. ჩვენ ყველამ ერთად უნდა მოუძღოთ ამ ადამიანებს თუნდაც ერთი დღე იმის სათუს რომ გქონდეთ განსხვავებული ჩეულებრივი ყოფითი დღეებისაგან და ყველამ ერთად უნდა ვაკეთოთ ჩვენი გასაკეთებელი საქმე. დაგვირიგეს პასკა, გამფეთები ბავშვებისთვის ვინმე. ასევე მადლობა მინდა გადავხადო ჩვენი სასადილოს გამგეს, თანამშრომლებს, რომ ძალიან ყურადღებიანი არიან ჩვენს მიმართ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მე ზუსტად პირველ საათამდე გემშვიდობების დროებით.